არაბები რომ არა დღეს შეიძლება ჩვენ 100 მილიონი ყოფილიყავით. ღმერთმა გვიმრავლოს კახელი, ხევსური, მეგრელი, სვანი, აჭარელი, ლაზი. ჩვენ ყველანი ქართველები ვართ, ხო? მაგრამ უყურეთ რა არის? ლაზების დიდი ნაწილი თავს უკვე ქართულად აღარ თვლის. რატომ? თურქეთმა შეუცვალა მათ ცნობიერება. ჭანები არიან ქართველები, იქვე ცხოვრობენ თურქეთში, ძალიან ცოტანი დარჩენ. მიზანმიმართულად ამოწყვიტეს ფაქტიურად თურქებმა. ხერებიც ქართველები არიან, ძირითადად აი საინგილოს რო ვეძახით, ბელაქანში ცხოვრობენ, მაგრამ ძალიან ცოტანი დარჩნენ. მაგრამ აი რა მინდა გითხრათ, გუგარები გვახსოვს ჩვენ ვინ არიან? გუგარები, დრილები, ზიდრიტები, ლბინები, მახელონები, მისიმიელები, სედოხეზები, სკვითინები, ჭილბები, ხენიოხები, გვახსოვს, ესენი ყველა ქართველები იყვნენ და ესენი ყველა ამოწყვიტეს არაბებმა. ყველანი ესენი არაბებმა ამოწყვიტეს. არაბებმა იმდენი ქართველი ამოწყვიტეს, რომ ჩვენ მერე ვეღარ გაუძელით, ვეღარ სელჩუკებს უწევდით წინააღმდეგობას, ვეღარც მონგოლებს, თურქებს, სპარსელებს. განვლილი 2000 წლის განმავლობაში 300,000 ადამიანზე მეტი ეწამა ქრისტესთვის და შერაცხული იქნა ეკლესიის მიერ წმინდა მოწამედ. ყურადღება მიაქციეთ. 300,000-ზე მეტი ადამიანი იქნა შერაცხული წმინდა მოწამედ და მხოლოდ 35, აი ამას ხას უსვამ, 35 ადამიანი იქნა შერაცხული დიდ მოწამედ. დიდ მოწამე ეს ის ადამიანია, ვინც განსაკუთრებით დიდი ტანჯვა გადაიტანა. გაუძლო დიდ ტანჯვას. მაგალითად რუსებს 140-იანი, 145 მილიონიან ერს არც ერთი დიდ მოწამე არ ყავთ. ეხლა თქვენ იცით რომ მე-11 საუკუნემდე ეკლესია ერთიანი იყო, მაგრამ და ბევრი დიდ მოწამე ამ პერიოდში გაჩნდა, მაგრამ არც ფრანგებს, არც ინგლისელებს, არც ესპანელებს, დიდერებს არც ერთი დიდ მოწამე არ ყოლიათ. ეხლა მინდა გავმეორდე 300,000 მოწამეში სულ 35 დიდ მოწამეა და ამ 35-ში 5 არის ქართველი. პატარა საქართველოს მსოფლიოს 5 დიდ მოწამე აღუზარდა. ვინ არიან ესენი? არგვეთის თავრები დავით და კონსტანტინე, მოწამეთა მონასტერში არიან. ეს არის ზემო ქართლის მთავარი კონსტანტი. ეს არის კახელი თავადი მიქელი წოდებული გობრონად და მასთან კიდე 133 მოწამე ეწამა. და ეს არის საქართველოს მნათობი ქეთევან დედოფალი, რომელიც სპარსელებმა აწამეს. ახლა დააკვირდით. პირველი 4 მამაკაცი დიდ მოწამე, 4-ვე არაბებმა აწამეს ზუსტად. 4-ვე დავით და კონსტანტინე არგვეთის თავარიც, ზემო ქართლის თავარი სტეფანეც და მიქელი წოდებული გობრონად ეს 4-ვე არაბებმა აწამეს და მხოლოდ ქეთევან დედოფალი აწამეს სპარსელებმა. ეხლა ყველას გვახსოვს ჩვენ მურვანყრო. ანუ ხალიფა მერვან მეორე, არაბულად მერვან მეორე. თავად არაბები მას მარვან ალ-ჰიმარს უწოდებდნენ. ანუ მარვან ჯორს, სიჯუტის გამო. ქართველები მურვანყრუს რამე თუ არ ესმოდა ქალთა გოდება. სომხები უწოდებდნენ მერვან კუირ, ანუ მერვან ბრმა, რამე თუ ვერ ხედავდა ბავშვთა ცრემლს. აი ეს კაცი ყოველ აღებულ ქალაქში გადმოცემით საკუთარი ხელით 1000 კაცს ჭრიდა თავს. ამიტომ მე საქართველოში არაბული ქალაქების შენებლობის წინააღმდეგი ვარ. მე მინდა მოგიწოდოთ უყველას, რომ აიღოთ მობილური ტელეფონი, ჩართოთ ვიდეო კამერა, გადაიღოთ ერთი წინადადება, უბრალოდ ერთი წინადადება. მე საქართველოში არაბული ქალაქების შენებლობის წინააღმდეგი ვარ. მხოლოდ ეს წინადადება და აი ეს ვიდეო გამოგვიგზავნოთ ნომერზე 591 94 95 45. გინდა WhatsApp-ზე, გინდა Viber-ზე, გინდა Telegram-ზე, ან ბოლო-ბოლო Facebook-ში ჩააგდეთ ობიექტივის გვერდზე, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის გვერდზე, ირმაინაშვილის გვერდზე. მოკლედ ვიდეო გჭირდება. ეხა მოგვივიდა 10,000-ობით მოგვივიდა ჩანაწერი, რომ მე წინააღმდეგი ვარ, SMS-ი არ გჭირდება, SMS-ი თქვენ გენაცვალეთ. არც SMS-ი გჭირდება,
არც აი ჩემი ნომერი დამირეკე, არა გვაქვს საშუალება რომ 100,000 კაცს დაურეკოთ. თქვენ გადაიღეთ ვიდეო და ჩაგვიგდეთ ვიდეო, ეს არის ჩვენი თხოვნა.